მეგობარი ამ ქვეყნად ყველა სჭირდება. კაცსაც, პირუტყვსაც, ნადირ ფრინველსაც და პაწა წინაარსებას, წერსაც. ერთხელ ერთ მშვენიერ დღეს, მზის ამოსვლისას, რწყილი და ჭიანჭველა შეხვდნენ ერთმანეთს. დიდხანს საუბრობდნენ სამყაროზე, გზებზე, რომლებზეც ფეხი არ დაუდგამთ და მიხვდნენ, რომ მარტო სიარული არც ისე სახალისოა. ოხ, ძმობილო ჭიანჭველავ, რა დიდებული დღეა! დიდი ძებია გადასალახი და მარტო კა სიარულს მხარში ამოდგომა არ ასჯობს. მართალს ამბობ, ძმობილო რწყილო, მარტო კას დიდი ტვირთი მიმაქვს, მაგრამ შენთან ერთად თუნდაც ერთი პატარა კენჭი იყოს, ორად გაიყოფა მისი სიმძიმე. დავძმობილდეთ და მოვიაროთ მსოფლიო. დაე დავძმობილდეთ. გეფიცები ჩემს მაღალ ნახტომებს არასოდეს დაგტოვებ გასაჭირში. მეც გეფიცები ჩემს მარჯვე ფეხებსა, შენი ერთგული ვიქნები ნებისმიერ გზაზე. გახსოვდეს, შენი ფარი და ხმალი ვიქნები. ძმობილო, ჩემი იმედი გქონდეს, თუ დაეცემი, მიაგაყენებ. ხო და აი ასე, რწყილი და ჭიანჭველა დაძმობილდნენ და წავიდნენ გზასა. გზად ბევრი ულამაზესი ადგილი მოინახულეს. თან მთელი გზა საუბრობდნენ და უფრო კარგად ეცნობოდნენ ერთმანეთს. ბევრი იარეს თუ ცოტა, ბოლოს მიადგნენ ერთ რუსს. აჰა ძმობილო, ესეც ჩვენი პირველი გამოცდა. ჩემი ნახტომისთვის ეს არაფერია. მე გადავხტები და თვალის დახამხამებაში იქით ვიქნები. შენ რაღა გეშველება? განა მე კი ვერ გადავხტები, უთხრა ჭიანჭველამ სიამაყით სავსე ხმით. რწყილმა ისკუპა, ჰაერში გაქრა და მეორე მხარეს უვნებლად დაეშვა. ჭიანჭველამ ღრმა ჩაისუნთქა, თავი გაიმხნევა, ისკუპა, მაგრამ მიზანს ვერ მიაღწია და წყალში ჩავარდა. საბრალო ჭიანჭველა შეეხვეწა რწყილს. ძმობილო, მიშველე რამე, ნუ დამახშობ, არ დავარღვიოთ ჩვენი ფიცი. ნო გეშინია ჩემო ძმაო, არ გაგიშვებ, ახლავე რამეს მოვიფიქრებ. შენ მხოლოდ მაგ ბალახს მაგრად მოეჭიდე და დამელოდე. რწყილი ახტა, დახტა, მივიდა ღორთან და სთხოვა. ღორო მომე ჯაგარი, დავგრეხ თოქსა ბაწარსა, ჩაუგდებ და ამოვიყვან ჩემს ძმობილს ჭიანჭველასა. ღორმა უთხრა: კი, მაგრამ შენ რომ ჩემთვის რკო არ მოგიტანია? რწყილი ახტა, დახტა, ბევრი იარა თუ ცოტა, მივიდა მუხასთან და სთხოვა. მუხავ მომე რკო, რკოს მიუტან ღორსა, ღორი მომცემს ჯაგარსა, დავგრეხ თოქსა ბაწარსა. ჩავუგდებ და ამოვიყვან ჩემ ძმობილს ჭიანჭველასა. მუხამ უთხრა: შენ რომ ჩემთვის ყვავი არ მოგიშორებიაო. რწყილი გაუდგა ისევ გზას. რწყილი ახტა დახტა მივიდა ყვავთან და სთხოვა. ყვავო, ეხსენ მუხასა, მუხა მომცემს რკოსა, რკოს მიუტან ხორსა, ღორი მომცემს ჯაგარსა, დავგრეხ თოქსა ბაწარსა, ჩავუგდებ და ამოვიყვან ჩემს ძმობილს ჭიანჭველასა. კი, მაგრამ შენ რომ ჩემთვის წიწილა არ მოგიყვანია? დააღონდა რწყილი და გაუდგა გზას. მივიდა კრუხთან და სთხოვა: კრუხო, მომე წიწილი. წიწილს მიუგრი ყვავსა. ყვავი დასთმობს მუხასა. მუხა მომცემს რკოსა. რკოს მიუტან ღორსა. ღორი მომცემს ჯაგარსა. დავგრეხ თოქსა, ბაწარსა. ჩაუგდებ და ამოვიყვან ჩემს ძმობილს ჭიანჭველასა. შენ რომ ჩემთვის ფეტვი არ მოგიტანია? რწყილი ახტა, დახტა. მივიდა ორმოსთან და სთხოვა: ორმო, მომე ფეტვი. ფეტვს მიუტან კრუხსა. კრუხი მომცემს წიწილსა. წიწილს მივგრი ყვავსა. ყვავი დასთმობს მუხასა. მუხა მომცემს რკოსა. რკოს მიუტან ღორსა. ღორი მომცემს ჯაგარსა. დავგრეხ თოქსა ბაწარსა. ჩაუგდებ და ამოვიყვან ჩემს ძმობილს ჭიანჭველასა. ორმომ უთხრა: შენ რომ ჩემთვის თაგვი არ მოგიშორებია? რწყილი ახტა, დახტა, მივიდა თაგვთან და სთხოვა: თაგვო, ეხსენ ორმოსა, ორმო მომცემს ფეტვსა, ფეტვს მიუტან კრუხსა, კრუხი მომცემს წიწილსა, წიწილს მივგრი ყვავსა, ყვავი დასთმობს მუხასა, მუხა მომცემს რკოსა, რკოს მიუტან ღორსა, ღორი მომცემს ჯაგარსა, დავგრეხ თოქსა ბაწარსა, ჩაუგდებ და ამოვიყვან ჩემს ძმობილს ჭიანჭველასა. თაგმა უთხრა: შენ რომ ჩემთვის კატა არ მოგიშორებია? რწყილი ახტა, დახტა, მივიდა კატასთან და სთხოვა: კატაო, ეხსენ თაგვსა. თაგვი დასთმობს ორმოსა, ორმო მომცემს ფეთრსა, ფეთრს მიუტან კრუხსა, კრუხი მომცემს წიწილსა, წიწილს მივგრი ყვავსა, ყვავი დასთმობს მუხასა, მუხა მომცემს რკოსა, რკოს მიუტან ღორსა, ღორი მომცემს ჯაგარსა, დავგრეხ თოქსა ბაწარსა, ჩაუგდებ და ამოვიყვან ჩემ ძმობილს ჭიანჭველასა. შენ რომ ჩემთვის რძე არ მოგიტანია? რწყილი ახტა, დახტა, მივიდა ძროხასთან და სთხოვა: ძროხაო, მომე რძე. რძეს მიუტან კატასა, კატა დასთმობს თაგვსა, თაგვი დასთმობს ორმოსა, ორმო მომცემს ფეთვსა, ფეთვს მიუტან კრუხსა, კრუხი მომცემს წიწილსა, წიწილს მივგური ყვავსა, ყვავი დასთმობს მუხასა, მუხა მომცემს რკოსა, რკოს მიუტან ღორსა, ღორი მომცემს ჯაგარსა, დაავგრეხ თოქსა ბაწარსა, ჩაუგდებ და ამოვიყვან ჩემს ძმობილს ჭიანჭველასა. ძროხამ უთხრა: შენ რომ ჩემთვის ბალახი არ მოგიტანია? დაღონებული რწყილი წავიდა. დააგლიჯა მინდორში ბალახი და ძროხას მიუტანა, რომელმაც სანაცვლოდ რძე მისცა რწყილს. გახარებულმა რწყილმა რძე კატას წაუღო. კატას ძალიან გაუხარდა რძე და პირობა მისცა, რომ დაეხსნებოდა თაგვს. რწყილმა ახლა თაგვს ახარა ეს ამბავი. გახარებულმა თაგვმაც დადო პირობა, რომ მოშორდებოდა ორმოს. როცა ორმოს მიუახლოვდა რწყილი და უთხრა ეს ყველაფერი, ორმომ მას ფეტვი მისცა. რწყილმა ფეტვი კრუხს მიუტანა, გახარებულმა კრუხმა კი სანაცვლოდ წიწილა მისცა. პატარა წიწილი კი ყვავს მიუყვანა, რომელიც ამიერიდან ჩამოშორდებოდა მუხას. რწყილმა მუხის ხეს უამბო ეს ამბავი და მუხა მას რკო მისცა. რკო კი ღორს მიუტანა რწყილმა. გახარებულმა ღორმა მას ჯაგარი მისცა, რომლისგანაც რწყილმა ბაწარი გააკეთა. გადაუგდო რწყილმა ბაწარი თავის ძმობილ ჭიანჭველას, წყლიდან ამოიყვანა და გადაარჩინა. მადლობა ძმობილო რწყილო, შენ სიკვდილს გადამარჩინე. ახლა კი ნამდვილად ვიცი, რომ ძმობა სიტყვა კი არა, საქმეა. რას ამბობ, ჩემო ძმაო? ეს იყო ჩემი ვალი. შენი გადარჩენისთვის მთელ სამყაროს შემოუვლიდი. სანამ მე მექნება ნახტომის და შენ გექნება კენჭისაწევის ძალა, არაფერი შეგვაშინებს. ამის შემდეგ კი რწყილი და ჭიანჭველა ისევ ძმურად გაუდგნენ გზასა. ნამდვილი ძმობა და მეგობრობა სიტყვა კი არა, საქმეა. გასაჭირში გამოცდილი მეგობარი მთელი ქვეყნის საგანძურზე მეტია. გამოიწერეთ არხი და მოიწონეთ ვიდეო, რათა ახალი ზღაპრები არ გამოტოვოთ.